ჰემოროიდალური კვანძების არსებობა, ჰემოროიდალური კვანძების ლიკვიდაცია და პროლაფსის მკურნალობა. ჰატერმანის მეთოდით, რომელიც თავისი მოდიფიკაციებით დანერგილია ბატონი რევაზ გაბაშვილის მიერ და ვაწარმოებთ კლინიკა ჰატერმანში. ეს არის პროცესი, ეს არის პროცედურა, მანიპულაცია, რომელიც წარმოადგენს ქირურგიული ოპერაციის ალტერნატივას, განსხვავებით მიმდინარეობს ადგილობრივი გაუტკივარებით, წინასწარ ტარდება გამოკვლევები, გამოკვლევების საფუძველზე ხდება გაუტკივარების შერჩევა, ინიშნება მანიპულაციის დღე, პაციენტი მობრძანდება კლინიკაში, პრემედიკაციის შემდეგ 40 წუთიანი მანიპულაციის ჩატარებისას დაყოვნება მხოლოდ და მხოლოდ კლინიკაში 2 საათით საერთო ჯამში და მიბრძანდება სახლში. ჩვეულებრივად მეორე დღიდან აგრძელებს ყოველდღიურ ცხოვრებას ყოველგვარი დაძაბვის და სარეაბილიტაციო პერიოდის გარეშე. ანუ პროცედურა, მანიპულაცია, ალტერნატივა ოპერაციისა მიმდინარეობს უმტკივნეულოდ, ადგილობრივი გაუტკივარებით, არ საჭიროებს კვანძების მოკვეთას, არ საჭიროებს ჭრილობის წარმოქმნას, შესაბამისად არ ხდება სისხლდენით გართულება, არ ხდება ჭრილობის დაინფიცირება და მეორე დღიდან უმტკივნეულოდ პირველივე დეფეკაციის შემდეგ შეუდგება მშვიდ წყნარ ცხოვრებას. და რაც მთავარია, არავითარი შეხვევების მანიპულაციებიც კი არ ჭირდება მას პირადი ჰიგიენის ნორმების დაცვის გარდა. ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხები, რაც არის ამ მანიპულაციის დროს, მოწოდებულია. გისურვებთ ჯანმრთელობას და ჰემოროიდალური კვანძების გარეშე ცხოვრებას.